ყველაზე ძვირფასი რაც გვაქვს ჩვენ ამ ქვეყანაზე დრო. შეიძლება რომ ამ ზიზღში და აი ამ უთანხმოებაში, დაპირისპირებაში დავხარჯოთ, რა თქმა უნდა არ შეიძლება. თან თუ სულიერებაზე გაქვს პრეტენზია ან მით უმეტეს, მით უმეტეს. და ამ დროს კარგავ მამაო იმ ყველაფერს აი სიტყვაზე როცა იზიარები, როცა აი ქრისტეს კარგავ მაგ დროს როცა აი მერე ზიზღით ხარ. მე გეტყვი რომ აი როცა ადამიანი ძალიან დიდ ღვაწლშია და სულიწმინდის მადლს მოიხვეჭავს, მაგ დროს შეიძლება სულ პატარა ადვილად, სულ პატარა რაღაცამ ადვილად დააკარგინოს ეს მადლი. ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, უნდა გავუფრთხილდეთ აი ამ სულიწმინდის მადლს. მოპოვება რთულია, დაკარგვა ძალიან ადვილია და აი ეს უნდა გვახსოვდეს მუდამ. დიდი მადლობა მამა. მადლობა უფალს გაიხადეთ. და აი მამა აკა კიდე რამეს თუ გეტყვით მამა, რომელიც მამა აკა.